Certo. Didi madloba khavatono skomis tavzhdomareo, jurpas kolegebo. Noi îmi dăm o gasă în otrom, met, harsul cer, im gasco bilebas, romelic randini, me, cioni colegi, scamusula și moi smine, ma ciori sari, me, cioni politicul, zali, sarum, adgelebi, ro parlamenti, martla țari, si sad, gili, sad, ne bismie, tundat, hola, zem, toave critica, unda moi smine, tertva e cagar, magram, esunda i post, tau isupali, veli, imi sa tu isnum, ce urat, opa, vin, me, mia, eno, sertime oris. Am toa sa esit, me, var solidaruli, tkventa. Ძალიან კარგია ვასტი მოსწრები გამოითქმის, თუმცა მევესწრებოდი რამდენიმე განხილვას ამ საკონსტიტუციო ცვლილებების და იქ ვნახეთ რომ მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, სწორედ არგუმენტები, მოსაზრებები გაგვეცნო ჩვენი, ჩვენი პოზიცია დაგვეფიქსირებინა, მეორე მხრიდან სამწუხაროდ მივიღეთ რაღაც სტალინისტების პერფორმანსები ზოგიერთ შემთხვევაში, კვერცხის სროლა, ზეწოლა ადამიანებზე და ეს ყველაფერი როგორც აქ აქამდე უკვე მოგახსენეს, მიმდინარეობდა მართლა არნახული, არაადამიანური ზეწოლის ფონზე სხვადასხვა ჩვენი პრაქტიკის წარმომადგენლების მიმართ. Ეს იყო იმიტომ, რომ თქვენ ბრძანდებოდით დარწმუნებულები, რომ შედეგი მაინც გექნებოდათ. Ეს იყო იმიტომ, რომ ეს წმენა ჰქონდა თქვენ და ამას ღიად ამბობდა თქვენი ლიდერიც, როდესაც ამბობდა, რომ 120 დეპუტატი უკვე მზად არის, რომ ხმამისცეს ამ ცვლილებებს. Როდესაც თქვენი ლიდერი ღიად ამბობდა, რომ 3-4 ადამიანი თავგანწირული თუ წინგაცხელებულიღა თუ დარჩა, რომელიც არ მისცემს ამას ხმას, დანარჩენები მისცემენ და ხოლო ეს ადამიანები გაინადგურებენ საკუთარ მომავალს. Magram, ახლა თქვენ დაინახეთ, რომ შედეგი არ არის და არ მოხერხდა აი ამ ზეწოლების ფონზე ნაციონალური მოძრაობის გატეხვა. Სწორედ ამას მოხდა ახლა უკვე სხვა ტიპის ისტერიკა, რომ ამ რეფორმას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ასევე თქვენი ლიდერის ნათქვამი არის და შემდეგ მუქარაც ისევ, რომ თითოეულს ვაიძულებთ პოზიციის დაფიქსირებას. Არავითარი იძულება არ მჭირდება. Pirikit, siamakit, getuit, rom vershedzelit, naționalului mozdraobis gatekhva da ganadgureba, vershedzelit tavisuplebis damartsheba, da es ari zalyan didi impulsi chventvis, rom gavagzelot momovali bzola gamarjovebisatvis. Gasakveri ar aris agrete is rom politikuri devnit gartule, sul dagavitsat ravitareba aris kveqanashi kriminaluri tvalsazrist. Lamis qovel dgiurat, chven khedavt rom izartsveba bankebi, savaluto jikhurebi, magaziebi გესმის კვლელობების, ნარკომანიის შემთხვევების შესახებ, სამი დღე მიეცით ქურდებს იმისათვის, რომ გამოსულიყვნენ ამ ქვეყანაში და გარწმუნდეთ, რომ ეს სამი დღე მათ არ დაუტარებიათ, ხოლო დახლობლების საფლავებზე გასასვლელად, ან კიდე ნაცნობ მეგობრების მოსანახულებლად. ეს სამი დღე სავსებით საკმარისი იყო იმ ქურდული სქემების დასალაგებლად და ამიერიდან უკვე ტელეფონითაც სავსებით შესაძლებელი არის მართლა იმ სისტემის, რომელსაც ყველა საქართველოს პატრიოტი მოქალაქე აქამდე ებრძოდა. ეს ცვლილებები თქვენ გსურთ, რათა მოახდინოთ პოლიტიკური ველის მონოპოლიზაცია და ეს ყველასათვის ცხადია. მოახდინოთ უზურპაცია მთელი პოლიტიკური სისტემის და შეაჩეროთ შემდგომ უკვე ევროპული მისწრაფებების საქართველოსი, მოახდინოთ ბლოკირება თავისუფალ სამყაროსთან ჩვენი კომუნიკაციის და მოახდინოთ აგრეთვე ქართველი პატრიოტების დემორალიზაცია. Არც ეს არ გამოგივიდათ. Ისევე როგორც არ გამოგივიდათ მანამდე ხალხის დარწმუნება იმაში, რომ ქვეყნის საგარეო პოლიტიკურმა კურსმა უნდა განიცადოს არმენიზაცია, როგორც არ გამოგივიდათ იმაში დარწმუნება, რომ საქართველომ დაიწყო ომი, როგორც გუშინ თქვით, რომ თურმე საქართველოს არ შექონდა ღვინო და საქართველომ გამოუცხადა იქით რუსეთის ემბარგო. Არც ეს არ გამოგივიდათ. Და ვერ მივიღეთ თქვენგან მაინც პასუხი. Tu ratom gamoushvit rusetis jashushebi ra politikuri misrafebis adamiani iqo Shkrinnikovi randomjerve daiso akes shekitqva ra politikuri misrafebis adamiani iqo Chakhalian ratom gamoushvit es jashushebi tsikhidan romlebits sakartvelos eronul ertianobas ebzoden telia tsrebis gamovlobashi ver gaetsi pasukhi imas tu rato gikraven asem khukhare tash rusul sauzmeebze da ვერ გაიცით პასუხი იმას, თუ რატო ლაპარაკობთ ასე აგდებით ყოველთვის ევროპაზე. სამაგიეროდ ჩვენ გავეცით პასუხი იმას, თუ რატომ გიწოდებენ ამიერიდან კოლექტიურ შკრინლიკოს და კოლექტიურ ვახანგან ჩახალიას და რატომ არ აქვს თავისუფალ საქართველოს თქვენთან ერთად მომავალი. Გიგმადლობთ.